1000 დღე ალკოჰოლის გარეშე ბევრ ამას ცვლის. სასმელზე უარის თქმა ღვინის სამშობლოში, სადაც ალკოჰოლი კულტურისა და იდენტობის ნაწილია, არც ისე მარტივი საქმეა. მსგავსი გადაწყვეტილება ბევრ წინაღობასა და დაუწერელ კანონს ეჯახება. თავგადასავალი შეგვიძლია დავყოთ რამდენიმე ნაწილად. მოსაოდნელი სიკეთეები, რომლებიც რამდენიმე თვეში შეინიშნება, სირთულეები და დადებითი მხარეები სიმშრალის პირველივე წელს, რატომ არის მეორე წელი ყველაზე რთული გასამკლავებლად და რა სამი ძირითადი ჯილდო მოიტანა უალკოჰოლობის 1000-მა დღემ. ვიდეოში გავუვლით ყველა ეტაპსა და აღმოჩენას, როგორ გარდაიქმნება ტვინი, იცვლება ურთიერთოები და რატომ არ შეიძლება პასუხი იყოს ზომიერება. ალკოჰოლი ოდითგანვე სამყაროს განუყოფელ ნაწილად აქცეული, არა, იყო გადახოვებით, მშრალი კანონები და ასე შემდეგ, თუმცა დროებით. დღესდღეობით ის ყოველდღიურობის ნაწილია, ჭირი იქნება ეს თუ ხინი. რომანტიზირებულია პროზასა და პოეზიაში, კინოსა თუ თეატრში და ზოგადად ხელოვნებაში. და ამავდროულად უნდა აღინიშნოს, რომ ის გეხმარება სოციალიზაციაში, კომპლექსების დაძლევაში, ცეკვა თამაშში, რომელსაც ისე ვერ გაბედავდი. შემოაქვს ქაოსი და რეალობიდან გაქცევის მცდელობები, თუმცა მოსაწყენ ცხოვრებას ახალისებს. როდესაც ცხოვრებაში ახალი შედგმული გაქვს ფეხი, სტუდენტობისას და მერეც დიდი ხანი, შეიძლება ალკოჰოლის გარეშე ვერ მოიკრიბო გამბედაობა და გამოაკლდე ბევრ სიტუაციას, ვერ დააგროვო სოციალური გამოცდილებები. და უფრო მამრებისთვის რო გავაკეთო ხაზგასმა, მაქვს გონივრული ეჭვი, რომ შენი და შენი სამეგობროს ისტორიები იწყება ალკოჰოლით. ეს იყო გამაერთიანებელი ყმაწვილკაცობისას და მოტივატორიც კი შესაკრებად რამის გასაკეთებლად თუ გასაფუჭებლად. იშვიათად რომ ისტორიები დაიწყოს ჭიქარ ძით. რა თქმა უნდა, არსებობს გამონაკლისებიც. მიუხედავად იმისა, რომ ზემოთ აღნიშნული დადებითი გამოცდილებები მეც მქონია და ალკოჰოლს ერთი შეხედვით არაფერი დაუშავებიათ ჩემს ცხოვრებაში, არც ვაპათოლოგებდი, არც სამსახურის და კარიერული კუთხით მქონია უკან დახევა, არც ჩხუბი და გაწევ-გამოწევა მახსენდება სიმთვრალეში ჩემი მიზეზით, რა თქმა უნდა, ბევრ საუბარს და სისულელეების მტკიცებას ავთვლი. თუმცა შეგრძნება, რომ ალკოჰოლი არც ისე კარგი ტიპია და უმაგისობა უნდა ვცადო, სულ მქონდა. რაღაც ერთი და ორთვიანი სიმშრალეები და გამოწვევა საკუთარ თავთან გამიკეთებია, თუმცა დროებით. მერე ისე უბრუნდებოდი სტანდარტს. ალკოჰოლი ასოცირდებოდა სადილთან, საღამოობით მოწრუყვასთან და რა თქმა უნდა დალევასთან ვიკენდზე და შესაბამის ნაბახუსებთან. ცოტა რომ გადაუხვიოთ, ხშირად მიფიქრია, საიდან მოდის ვიკენდზე დალევის ცნობილი ტრადიცია, რომელსაც სამყაროს დიდი ნაწილი მიჰყვება. ყველაზე კარგი და სპეკულაციური თეორია, რაც მაქვს ამ მხრივ, არის რომ ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით შენს თავს არ ეკუთვნი. თავის უფალი არ ხარ. აკეთებ სხვის მიერ გამოგონებულ საქმეს სხვისთვისვე, სამუშაოს ალბათ დიდი ხანია აღარ მოაქვს რეალური სიამოვნება, რადგან შენ არ ფლობ შედეგებს თუნდაც ფინანსური მხრივ, შენ არ ხარ კონტროლში და შესაბამისად ცხოვრებაც მოკლებულია ამ მხრივ რეალურ საზრის. და შაბათ-კვირას, როცა დაუბრუნდი საკუთარ თავს და გათავისუფლდი მარწუხებისგან, რადგან არ გაქვს დრო და ენერგია, რომ რამე რეალურსა და სერიოზულს დაუთმო, ამჯობინებ, რომ ისევ მარტივი სიამოვნება აირჩიო და ყველაფერი, რაც განული კვირის მანძილზე უნდა მიგეღო, სხვადასხვანაირი სიამოვნებები, როგორმე მოასწრო და მიიღო ახლა, ამ შაბათ-კვირას. პარასკევს დალიო, შაბათს გამოშუშტე და კვირას ისე ვიდარდო, რომ ორშაბათი მოვიდა. ამ გადახვევის მერე რომ დაუბრუნდეთ, მე მგონია, რომ მსგავსი შეგრძნება ბევრ ადამიანს ქონია ალკოჰოლის დადებითი თვისებების მიუხედავად, რომ ზოგადად ის სერიოზული მუხრუჭია ცხოვრებაში. ეს შეგრძნება როგორც წესი თავს წამოყოფს ნაბახუსებზე, უარყოფითი გამოცდილების შემდეგ, როცა 1-2 დღე გაანიავე და დილით თავს ცუდად გრძნობ, მოკლედ, როცა ფიზიკურად ცუდად ხარ, მაშინ ხვდები, რომ ალკოჰოლი ცუდია. ეხლა ძალიან ზუსტად მინდა ახსნა, რას ნიშნავს ეს ცუდი ჩემთვის და არ გავაკეთო არანაირი აქცენტი ჯანმრთელობის კუთხით. მოვა მაგის დროც. ყველა ადამიანი რაღაცას ესწრაფვის ცხოვრებაში, რაღაც მიზნების მიღწევა გინდა, რაღაც ემოციებს ეპოტინები. და ამ ყველაფერს, რომ რეალურად მიაღწიო, სერიოზული ძალისხმევა გჭირდება. როცა მეორე მხრივ ნებისმიერ არაფხიზელ მდგომარეობას, და ამ შემთხვევაში ალკოჰოლს, შეუძლია იგივე ემოციები, დოპამინები, შეგრძნებები მოგიტანოს გაცილებით მარტივად. ანუ ალკოჰოლის დახმარებით ეს ყველაფერი ერთი ხელის გაწვდენაზეა. და რამდენადაც მნიშვნელოვანია ცხოვრებაში საკეთებელი სია, to-do list-ი, ასევე მგონია, რომ ძალიან მნიშვნელოვანია არსაკეთებელი სია, not to-do list-ი. ანუ არსაკეთებელ სიაში არის ალკოჰოლი,
არაჯანსაღი კვება, მოწევა და ესენი თუ არ მოაწესრიგე და არ გააკეთე, ის ჩამონათვალი რაც საკეთებელ სიაში გაქვს, გაცილებით რთული შესასრულებელია. ანუ ეს სია პირდაპირ გავლენას ახდენს ამ სიაზე. ხო და ამ არსაკეთებელ სიაში ბოლო წლებში ალკოჰოლი როგორც წესი იკავებდა ადგილს პირველ სამეულში. მოკლედ ერთ დღესაც, როცა ამ ფიქრებმა კრიტიკულ ზღვარს მიაღწია, როცა ბევრი ცხოვრებისეული მოვლენა და გამოცდილება დავაგროვე და გავაცნობიერე, რომ ცხოვრება წარმავალია და ამ ჩვენი წარმავალი ცხოვრების დიდ ნაწილს ალკოჰოლი ისრუტავს, გადავწყვიტე მასზე სრულიად უარის თქმა. ფიქრთა სვლა იყო საკმაოდ მარტივი. მე ვიცი სტანდარტული ცხოვრება, სადაც ალკოჰოლს თავისი მინიმუმ 8000 წლიანი ისტორია აქვს საქართველოში, მაგრამ არ ვიცი როგორია უალკოჰოლო და სრულიად ფხიზელი ცხოვრება. მოდი ესეც ვცადოთ. ვინმეს რომ ჩემთვის ეთქვა 5-10 წლის წინ რომ ალკოჰოლს სრულიად ამოვიღებდი, წესით გამეცინებოდა, რადგან მე თვითონ ვიყავი ის ტიპი, ვინც არამსმელს ეჭვის თვალით უყურებს. დალი, არა, კუჭი მტკივა, მეც მტკივა. შესაბამისად ეს ვიდეო მხოლოდ გამოცდილების ჩვენებაა, როგორია უალკოჰოლო 1000 დღე. არ ვაპირებ მორალის კითხვას, ყველას აქვს თავისი პერსონალური არჩევანი და ასევე მორალის კითხვა იმაზე დღეს, რასაც გუშინ შენ თვითონ აკეთებდი, რბილად რომ თქვა სულელური საქციელია. ყველაფერი, რაზეც ქვემოთ ვისაუბრებ, ეხება ეგრეთ წოდებულ casual smas, რადგან საქართველოში არავინ თulis რომ დიდად ალკოჰოლის მომხმარებელია. მოკლედ ვიდეო ეხება საშუალო სტატისტიკურ ქართველს, როცა საქართველო ხშირადაა მეორე ადგილზე მსოფლიოში ერთ სულ მოსახლეზე ალკოჰოლის მოხმარებით. სიკეთეები, რასაც ხედავ პირველ 3 თვეში. ძილი უმჯობესდება, არ ბორგავ, ხშირად არ იღვიძებ, არც ჩაძინება არ რთული და არც გაღვიძება. ღრმა ძილი გაქვს რეალურად, როცა ალკოჰოლის მომხმარებელს როგორც წესი ახასიათებს ზედაპირული ძილი. არ იღვიძებ დაბინდული გონებით და გამოსაფხიზლებლად დრო არ გჭირდება. ენერგია მეტია, ორგანიზმის ჰიდრატაცია, საჭმლის მონელება უკეთესია, ადვილდება წონის კლება, უმჯობესდება მეხსიერება და აქ ცოტა დეტალურად გავიაროთ, რატომ შეიძლება ჰქონდეს ამდენი დადებითი მხარე სამთვიან უალკოჰოლობასაც კი. ალკოჰოლის 3 ძირითადი ტიპი არსებობს: იზოპროპილი, მეთილი და ეთილი, იგივე ეთანოლი. მოხმარებისთვის გამოიყენება მხოლოდ ეთანოლი, ეს არის იგივე, რასაც ჩვენ ალკოჰოლს ვეძახით. ეთანოლი არის ტოქსიკური. ის აყენებს მნიშვნელოვან ზიანსა და სტრესს უჯრედებს, არღვევს ტვინის ქიმიურ ბალანსს. ეს არის ფაქტი. ყველაფერი, რასაც ვიდეოში ვიტყვი ცოტა მეცნიერული მტკიცებით, წყაროები მითითებული იქნება აღწერაში. მიღების შემდეგ ეთანოლი კონვერტირდება აცეტალდეჰიდად და ეთანოლი ხო ტოქსიკური იყო და ეს აცეტალდეჰიდი ცალსახად საწამლავია. ამიტომ საქმეში ერთვება ღვიძლი, რომელიც ცდილობს, რომ ეს აცეტალდეჰიდი გარდაქმნას აცეტატად, ნაკლებად მავნე ნივთიერებად. რისი გარდაქმნაც ვერ მოხერხდა და ვერ მოასწრო ღვიძლმა ეს აცეტალდეჰიდი, იგივე საწამლავი, მიემართება ტვინში, სისხლს მიყვება და მიემართება ტვინისკენ, გადალახავს სისხლს ტვინის ბარიერს, იჭრება მემბრანაში, ზრდის მის თხევადობას, ცვლის იონური არხებისა და რეცეპტორების ფორმას, მოკლედ ერთ ამბავშია. და უფრო ადამიანურ ენაზე რო გადმოთარგმნოთ, ეს აცეტალდეჰიდია რეალურად ის, რაც იწვევს სიმთვრალის შეგრძნებას, რადგან ის არღვევს ტვინში ნეირონული ქსელის გამართულად ფუნქციონირებას. 1-2 ჭიქის მერეც კი ხდება ნეირონული აქტივობის დათრგუნვა პრეფრონტალურ კორტექსში. ეს პრეფრონტალური კორტექსი არის პასუხისმგებელი დაგეგმვაზე, ფიქრებზე, იმპულსებზე. შესაბამისად, ამ დათრგუნვის მერე ხდება ხმამაღალი საუბარი, ადამიანი იწყებს უფრო მეტად ჟესტიკულაციას, ჩანს მეტი რისკი, აგრესიულობა, სიყვარულის გამოხატვა. ადამიანები ამბობენ და აკეთებენ ისეთ რაღაცებს, რაზეც სიფხიზლეში თავს შეიკავებდნენ, რადგან მაკონტროლებელი მექანიზმი აღარაა ადგილზე. ერთ-ერთ წინა ვიდეოში, როგორც ვისაუბრეთ, რაც პირამიდა და დონეების ევოლუცია ხვლიკი, მაიმუნსა და ჯიგოს შორის, ეს ჯიგო არის პრეფრონტალური კორტექსი, რომლის დათრგუნვაც როცა მოხდა, ჩამოვედით უფრო დაბალ დონეზე ხვლიკებთან და მაიმუნებთან. უფრო იმპულსების დონეზე. ასევე ითრგუნება ნეირონული ქსელი, რომელიც მეხსიერებაზეა პასუხისმგებელი. ამიტომაა, რომ არ გვახსოვს სიმთვრალეში რა გავაკეთეთ, საწავედით, წამოვედით, რა ჩავიდინეთ, სახლში როგორ მივედით. თავიდან ეს ყველაფერი დროებითია, მაგრამ ალკოჰოლის ხშირ მოხმარებას შეუძლია განგრძობითი ცვლილებების გამოწვევა ტვინის იმ სისტემებში, რომლებიც პასუხს აგებენ ჩვევებსა და იმპულსებზე. ეს ყველაფერი არის მარტივი ახსნა იმისა, თუ რატომ შეიძლება სოციალურად ნორმალიზებულ, თუმცა ბიოლოგიურად აგრესიულ ალკოჰოლზე თუნდაც 3 თვით უარის თქმამ გამოიწვიოს ამდენი დადებითი შედეგი.
თუმცა ამ სამი თვის თავზე ფსიქოლოგიური კუთხით საკმაოდ განსხვავებული ვითარებაა. საკმაოდ რთულადაა საქმე, არ მოვიტყუები, ცოტა გაოგნებული ხარ, რადგან ჩვენ ურთიერთობები გვაქვს ყველაფერთან, სიგარეტთან, ადამიანებთან, სამსახურთან და ალკოჰოლთან. და ეს ურთიერთობა, რომელიც შეიძლება ვთქვათ, რომ არის ტოქსიკური, როგორც კი წყდება, მას მოჰყვება შესაბამისი შედეგები. ანუ მექანიზმი, რომელიც აქამდე ქონდა გასამკლავებლად მოწყენილობის, ახტაცების, ნერვიულობის, რელაქსაციის ადგილზე აღარ არის. ასე რომ სამი თვის თავზე ნებისყოფის იმედზეღა დარჩი და ნებისყოფით უნდა გაუმკლავდე იმ რეალობას, სადაც ყველაფერი გიბიძგებს დაბრუნდე უკან. რეკლამები, სიტუაციები, მეგობრები, ახლობლები, ყველა გეზიდება სასმელისკენ, უკან სტანდარტში. ალკოჰოლი ერთადერთი ნარკოტიკია, რომელზეც თუ იტყვი რომ არ იღებ, ხალხი კითხავს რატომ? ვერავინ იჯერებს რომ არ დალევა შეიძლება იყოს არჩევანი და როცა პირველმა 3 თვემ ჩაიარა, უკვე ნელ-ნელა გიწევს დაუწერელი კანონებისა და ცვლილებების აღმოჩენა. პირველი ცვლილება ეხება ურთიერთობებს. მეგობრები, ახლობლები ეჭვის თვალით გიყურებენ. იმიტომ რომ რასაც აკეთებ ნორმიდან გადახვევა, უცხოა. შენ ვინახარ რომ არ სვამ? განსხვავებული ხარ? უკეთესი თუ უარესი? ყველანაირი გადახვევა სტანდარტული სცენარიდან გამოიწვევს სოციუმის განაწყენებას, დაინტერესებას, გაკვირვებას მაინც. ეს გარდაუვალია. დღესაც კი როცა 3 წელი გადის რაც არ ვსვამ, ბევრი მაინც გაკვირვებული მეკითხება თუ როდის დავიწყებ დალევას. მოკლედ პირველი წელი 4-დან 12 თვემდე ნაკლებად ხარ ისეთ გარემოში და სიტუაციებში, სადაც თუნება მაღალია და გაგიჭირდება გამკლავება, გაურბი ხარ ესეთ სიტუაციებს. შესაბამისად, მეგობრებთან გატარებული დროც მცირდება. რო ვთქვა რომ მეგობრები დაუკარგი ამის გამო ან რაღაც მსგავსი ეს იქნება ტყუილი, იმიტომ რომ მეგობრობა უნდა გქონდეს ისეთ ადამიანებთან, ვისთანაც ღირებულებები გაერთიანებს და არა ალკოჰოლი. თუმცა ამავდროულად გაგიადვილდება ადამიანთა ისეთი ჯგუფების იდენტიფიცირება, რომელთანაც მხოლოდ ალკოჰოლი გაახლოებდა, თორე სხვა შემთხვევაში ალბათ არც არაფერი გაქვს საერთო. შესაბამისად, ურთიერთობები მცირდება, თუმცა ხდება უფრო ხარისხიანი. და ამ დარჩენილი მეგობრებისა და ურთიერთობების წრეში, სადაც უმრავლესობა ალკოჰოლს მოიხმარს, რაღაც სიახლის შემოტანა ცუდი არ არის. თავიდან საღლიცინოა, სახალისო, თუმცა სიახლე ყოველთვის კარგია. აი ისევე როგორც ხანდახან YouTube-ი რო ისეთ რაღაცას გირჩევს, რასაც შენ თვითონ არასდროს მოძებნიდი. მაგალითად, როგორ აშენებს ორი ინდოელი ტალახისგან სასახლეს. იცვლება საპირისპირო სქესთან ურთიერთობა და დეითინგიც. ერთი შეხედვით უფრო რთულდება. რადგან ხიზელმა კაცმა უკეთ იცი რა გინდა. დრაივი რო სადღაც გაძვრე, გამოძვრე, გაცილებით ნაკლებია, გაცილებით აკონტროლებ თავსაც და სხვა რამესაც. რამდენადაც ცუდად არ უნდა ჟღერდეს, მსმელი კაცის ცხოვრება საკმაოდ რუტინულია. სულ ერთ და იგივე რამე ხდება, ერთ და იგივე სცენარი, ერთ და იგივე სადღეგრძელოები მეორდება წლობით. მოგწონს გარშემო რაც ხდება, დალიე. არ მოგწონს სიტუაცია, მაინც დალიე. ხო და ამას როცა ვეღარ ახერხებ, გიწევს სხვადასხვა ახალი ჰობის აღმოჩენა. ცდი იოგას, კრივს, ჩაუღრმავდები YouTube-ს, ახალ ხალხს გაიცნობ, ახალ ინტერესებს აღმოაჩენ. იმიტომ რომ აქამდე ალკოჰოლს მოჰქონდა შესაბამისი ემოციები და ახლა სხვაგან უნდა ეძებო ალტერნატიული წყაროები იგივე ემოციებისთვის. თუმცა ძალისხმევა მეტი გჭირდება. განსხვავება მორწყვსა და გაბედულ ადამიანს შორის ხშირად მხოლოდ რამოდენიმე ჭიქაა. ხო შეგიმჩნევიათ როგორც საკუთარ თავზე, ისე სხვაზე, რომ ნასვამი ადამიანი გაცილებით თავდაჯერებულია. ქარიზმატულიც კი. ანუ ტიპი, რომელიც ისე საკმაოდ მორცხვია, ნასვამი საერთოდ სხვა ადამიანია. ალკოჰოლის გარეშე რეალურად გიწევს იყო თავდაჯერებული თუ ქარიზმატული. ხიზელსაც უნდა შეგეძლოს ცეკვა თუ ვინმესთან ურთიერთობა. გართობა უნდა შეძლოს სასმელის გარეშეც. ისე წარმოიდგინე, რამდენად დიდი სისუსტე და კომპლექსია, როცა ალკოჰოლის გარეშე არ შეგიძლია ვინმესთან გახსნა ურთიერთობა და რეალური კომუნიკაციის დამყარება. ანუ ან ადამიანი არის სრულიად უინტერესო, ვისთვისაც ეს ყველაფერი ამისთვის ალკოჰოლი გჭირდება, ან შენ თავთან გაქვს რეალური პრობლემები, რომ სხვასთან ვერ იხსნები. ნებისმიერ შემთხვევაში უალკოჰოლო ცხოვრება გაგიზრდის და დაგავალდებულებს უფრო მეტ თავდაჯერებულობას. ცალსახად შესამჩნევი ცვლილება ასევე არის ალკოჰოლის მოქმედება ფინანსებზე და აქ მხოლოდ ის ხარჯი არ იგულისხმება, რაც ალკოჰოლის შესაძენად არის საჭირო. საერთოდ ყველაფერი გადაბმულია, ესე კონტექსტიდან ამოგლეჯილი არ არის. ალკოჰოლის მოხმარების დროს იზრდება თამბაქოს მოხმარება, უკონტროლო ჭამა, არაფხიზელ მდგომარეობაში უაზროდ ხარჯავ ფულს, გაცილებით სულელურ და ნაჩქარევ შენაძენებს აკეთებ და რა შვება ამ მხრივ ალკოჰოლი. ყურადღების კონცენტრირებას ახდენს მხოლოდ
აწმყოზე. ენთუზიაზმს ზრდის აქ და ახლა. თავარია ეხლა მივიღო სიამოვნება ამ მომენტში, თორე ხვალინდელი დღის დედაც არაერთ აქ ჩამოთვლილ ცვლილებასთან ერთად ერთი წლის თავზე შემოდის ფიქრები, რომ მაგარი ტიპი ვარ. ცოტა სხვანაირად მოძრაობ, აი ისე როგორც ტობი მაგვაირი სპაიდერმენში. გონია რომ რაღაც მაგარი დავამუღამე, ან განვამუღამე, თუმცა ეს საკმაოდ სახიფათო მომენტია. სინამდვილეში მხოლოდ პაწია ეტაპი გაიარე. ეს მხოლოდ დასაწყისია. თავარი გამოცდა წინაა. მეორე წელი ალბათ ყველაზე რთული ეტაპია. შეფარული, უშნო ფაზა, არამიმზიდველი. სიახლით მიღებულმა ემოციამ და სიამაყემ ჩაიარა. აცნობიერებ, რომ ალკოჰოლის ამოღებას არ მოუგვარებია მთელი შენი ცხოვრება, უბრალოდ უკეთ დაგანახა ამ ცხოვრების ის სტანდარტული ნაწილები, რომლებიც თურმე არც ისე მოგწონს. ვინ ხარ, რა უნდა აკეთო, რითი უნდა გაერთო, თუ აქამდე შენი იდენტობის ნაწილი იყო დალევა, ბარი, სუფრა, მოწრუპა ფილმის ყურებისას და ამით იღებდე შესაბამის დოპამინებს. ეხლა რაღა უნდა ქნა? მოდის ეტაპი, როცა რეალურად უნდა გახდე არამსმელი. როცა კითხავენ, რომ რატომ არ სვამ ან როდის დალევ, კი არ იწყებ რაღაც ზოგად პასუხებს, რომ ერთი თვე ვცდილობ, სამი თვე, ერთი წელი მაქვს ჩელენჯი, რომ გავძლო საკუთარ თავთან. არა, მარტივად და გასაგებად პასუხობ. მე არ ვსვამ. უკვე ისეთი ფიქრები გიწევს, რომ რეალურად ფხიზლად ცხოვრება გინდა. გინდა რომ ამ ცხოვრების ცუდიც და კარგიც ფხიზელი გონებით მიიღო. როგორც ისედაც უნდა ყოფილიყო ცხოვრება, როგორც ბავშვობაში. სხვებთან სოციალიზაცია, ხალისი, გართობა, ხო ყველაფერს ვახერხებდით ბავშვობაში. ხო ყველაფერი შეგვეძლო ფხიზლად. მერე ეს ყველაფერი მოიპარა ალკოჰოლმა და უკვე უმაგისოდ აღარ შეიძლება. როგორც ჰომერ სიმფსონი იტყოდა, ალკოჰოლი არის ყველა ცხოვრებისეული პრობლემის როგორც მიზეზი, ისე გადაწყვეტა. მეორე წელს ყველაზე მეტად არის მგონი დარღვევის ფიქრები, იმიტომ რომ ერთი წელი გადალახე გავძელი, აქ ყველაზე მეტად გაქვს ცდუნება რომ ისევ დალიო. თუმცა ფიზიოლოგიურად მეორე წელს ყველაფერი გაცილებით მოწესრიგებულია, ღვიძლის ფუნქცია, სისხლის წნევა, მეხსიერება, ყურადღება და ფოკუსირება გიადვილდება და შანსი რომ იყო პროდუქტიული რამდენჯერმე იზრდება. დადებითი ჩვევების ფორმირება გაცილებით ადვილია, ხელს ვეღარ გიშლის ნაბახუსევი და რიტმიდან ვერ გაგდებს. თუ ვიდეოს ამ მონაკვეთამდე ძალიან კრიტიკულად განწყობილმა ადამიანმაც ამ თემატიკის მიმართ მოაღწია, ალბათ გულში მაინც ფიქრობ, რომ იცხოვრე რა ცოტა, ხან დალიე, ხან არ დალიო. აი წითელი ღვინო ხო კარგია ნორმის ფარგლებში ზომიერად. ამ მიდგომას რომ უპასუხოთ, ისევ ცოტა მეცნიერული მხარის მოშველიება დაგჭირდება. ღევანდელი ფორმალური გაიდლაინებით მხოლოდ 0 ჭიქა არის ჯანმრთელობისთვის უსაფრთხო. 1-დან 2 ჭიქამდე არის დაბალი დონის რისკი, კვირაში 3-დან 6 ჭიქამდე არის საშუალო დონის რისკი ჯანმრთელობისთვის, კიდევ მეორე კვირაში, ხოლო 7 ჭიქაზე მეტი არის უკვე მაღალი დონის რისკი. ის რომ 1 ჭიქა წითელი ღვინო კარგია შენთვის, ეს არის ძველი მითი, რომელიც უკვე გაქარწყლებულია, ორგანიზმს სჭირდება 0 რაოდენობით ალკოჰოლი და ზომიერება სამწუხაროდ არ არის პასუხი. ყველაზე საინტერესო თეორია ამ მხრივ, რაც მსმენია, არის რომ ალკოჰოლი რომ დღეს აღმოეჩინათ, დიდი ალბათობით მისი კლასიფიკაცია მოხდებოდა როგორც პირველი კატეგორიის არალეგალური ნარკოტიკი. ეხლა თუ ცოტა თავდაცვითი რეაქცია გაქვს იმაზე, რეებსაც ყვები, ამაში გასაკვირი არაფერი არ არის, იმიტომ რომ ალკოჰოლი არის კულტურის ნაწილი, ასევე ბიზნესისა და ეკონომიკის. სიგარეტივითაა რა, ადრე იყო რეკლამები, როცა სიგარეტის დადებით მხარეებზეც იყო საუბარი და რაღაც კულტურაში იყო ჩანერგილი, მარკეტინგულად თუ როგორც. იგივე მოდის კულტურაში ალკოჰოლის მხრივ. და ამ ყველაფრის კულტურიდან ამოღება არის საკმაოდ რთული, ასევე კიდე უნდა გავიმეორო, რომ ვინ რას და როგორ მიიღებს, მით უმეტეს ალკოჰოლს არის პირადი გადაწყვეტილება და არჩევანი, მე უბრალოდ ვცდილობ დეტალური ინფორმაციის მოწოდებას. ხო, ალკოჰოლსა და სტრესს რაც შეეხება, დიდი ამბავი ხომ აქვს შეგრძნება, რომ როცა დავლევ, მამშვიდებს სტრესის დონეს წევს. ეს არის სიმართლე და შემიძლია დავეთანხმო თითოეულ თქვენგანს, ვინც ამ კუთხით ფიქრობს, თუმცა წავიდეთ უფრო ღრმად, თუ როგორ ხდება ეს. როგორც ვისაუბრეთ, ალკოჰოლი თრგუნავს პრეფრონტალური კორტექსის უბნებს. შესაბამისად, გვაქვს განცდა, დამშვიდების და სტრესის შემცირების. თუმცა ეს იმიტომ ხდება, რომ ალკოჰოლი სტრესის რეგულაციის სისტემაში ერევა და ახდენს კომუნიკაციის დარღვევას ჰიპოთალამუს, ჰიპოფიზსა და თირკმელზე და ჯირკვალს შორის. რას ნიშნავს ეს ტექნიკური ტერმინოლოგია ჩვენებურ ადამიანურ ენაზე? ამ ჩარევის გამო სტრესის ჰორმონის კორტიზოლის გამოყოფა იზრდება იმ შემთხვევაშიც კი, როცა არ სვა. ანუ რეგულარულ მომხმარებელს და აქ ისევ ჩვეულებრივი სმა იგულისხმება სადილობისას,
ან შაბათ-კვირას, ასეთ რეგულარულ მომხმარებელს სტრესის დონე უფრო ამაღლებული აქვს, ვიდრე არამომხმარებელს. როცა ორგანიზმი ეჩვევა ალკოჰოლს, ფხიზელი კაცის განწყობა სტანდარტულზე უარესია. ფრაზა დალევა მინდა, დალევდა კაცი, სინამდვილეში არის ნიშანი იმისა, რომ შენ ვერ არეგულირებ შენს ნერვულ სისტემას ალკოჰოლის გარეშე. ადამიანს სჭირდება ალკოჰოლი, რომ ნორმალურ საბაზისო დონეს დაუბრუნდეს. ამის ახსნა შეიძლება კარგად ნაბახუსევზე, იმიტომ რომ ნაბახუსევი არ არის მხოლოდ ფიზიოლოგიურად ცუდად ყოფნის მდგომარეობა, აქ ტვინის ქიმიური პროცესებიც არეულია, სტრესის დონე და კორტიზოლი გაზრდილია და ამიტომ ნაბახუსევზე ისევ ალკოჰოლის მიღება ნიშნავს, რომ ამ სტრესის დონეს ვაბრუნებთ საბაზისო ნორმაში და თავს ვგრძნობთ კარგად. ახლა მინდა ვისაუბრო მთავარ სამცველებაზე, მთავარ ჯილდოზე, რომელიც მთელი ამ პროცესის მანძილზე შეიმჩნევა, თუმცა საგრძნობი ხდება 2 წლის მერე, მესამე წელს. არსებობს ასეთი რამე, FOMO, fear of missing out. შიში რომ გამოაკლდე რამეს. გამოაკლდე წვეულებას, ახალ მანქანას, კარიერას. მსგავს რაღაცეებს მესამე წელს საკმაოდ ადვილად იყიდებ. უბრუნდები რეალურ პრინციპებს, ღირებულ პრინციპებს, საკუთარი თავის შეცნობას და პირად განვითარებას. ან სხვავებ ღირებულ და თავსმოხვეულ მიზნებს ერთმანეთისგან. სოციუმის აზრს ნაკლებად ითვალისწინებ. შენი საფიქრალი და პრინციპები გაქვს, რომელსაც ალკოჰოლით გამოწვეული ემოციური დისბალანსი ვეღარაფერს დააკლებს. და როცა ღირებულებები და პრინციპები დალაგებული და ნათელია, სიმამაცეც უფრო ადვილია. რამე სპონტანური რისკიანობა კი არ გახასიათებს, როგორც ალკოჰოლს ჩვევია, არამედ გააზრებულ რისკებს იღებ შენს ღირებულებებზე დაყრდნობით. როცა ნათელია რა გინდა, გაცილებით გიადვილდება ნებისმიერი სახის სიმამაცე. საკუთარ თავთანაც უკვე დაგროვილი გაქვს გამოცდილებები, რომ რთულ სიტუაციებს არ აუშავს. შფოთვა რომ რამე შეგეშლება ან არ გამოგივა, იკლებს. ნაკლებია ემოციური დრამა, უფრო სტაბილური ხარ, სირთულეების ატანა გიადვილდება, სტრესთან გამკლავება, ნაკლებია გაბრაზება და აგრესია. გონია რომ უფრო კარგი ადამიანი ხდები, პატარა რაღაცებს ნაკლებად განიცდი, შორს იყურები, სისულელებზე არ ნერვიულობ, რეალურ ურთიერთობებსა და ადამიანებს აფასებ. კონფლიქტები შენსა და სხვებს შორის ნაკლებია, რადგან უფრო მეტად პროგნოზირებადი ხარ და თანმიმდევრული. ნაკლებ ენერგიას ხარჯავ ემოციების მენეჯმენტზე და მეტს უთმობ საკუთარ თავს. ამ ვიდეოს დადებიდან ერთ კვირაში ხდება ამ ჩემი უალკოჰოლობის 3 წელი და ღირდა თუ არა ეს 1000 პლუსი დღე უალკოჰოლობა. მე მგონია რომ კი და ყველასთვის ღირს, იმიტომ კი არა რომ სამყარო სჭირდება ფხიზელი შენ, არამედ იმიტომ რომ შენ გჭირდება ფხიზელი საკუთარი თავი. ასევე გჭირდება ჯანმრთელობა. ამ 3 წლის მანძილზე არც ერთხელ გავციებულ ვარ, არც რამე ავანტყოფობა მახსოვს, ერთადერთი ყურის ანთება მქონდა და ისიც იმიტომ რომ დინარის წყალი ჩამივიდა. არადა წელიწადში 1-2 ვირუსი და გაციება ჩემთვისაც ჩვეულებრივი სტანდარტი იყო. სიფხიზლის 1000 დღე აღარ აგიქმება უკვე რაღაც დიდ მიღწევად, იმიტომ რომ ტვინმა ერთმანეთს დააშორა ალკოჰოლი და პოზიტიური შეგრძნებები, შეკრებები და სუფრაც აღარ არის გამოწვევა, ჩვეულებრივ შეგიძლია გაერთო და იხალისო სიფხიზლის მიუხედავად. ამ 1000 დღის მერე, 3 წლის თავზე უკვე ხვდები, რომ შეიძლება ეს იყოს შენი თავის საუკეთესო ვერსია. და ეხლა კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ამ ვიდეოთი ალკოჰოლის დემონიზირება არ მინდა. ეს ვიდეო არ ნიშნავს იმას, რომ ხანდახან თუ დალევა ან მცირე დონით რაღაც დოზით რაღაც საშინელება მოხდება და ასე შემდეგ. ყველაფერი რაც ვისაუბრე მეცნიერული კუთხით უბრალოდ რეალური სურათის ჩვენება იყო პირადი არჩევანია ვირას გააკეთებს და მეც პირადად სიმართლე რომ ვთქვა საერთოდ არ ვიცი მომავალში დაავლევ თუ არა. ეხლანდელი განწყობით ისაა რომ საერთოდ დალევას და ალკოჰოლს მომავლისთვის არ ველოდები, რაღაც looking forward to it არა მაქვს. თუ ამბიციური ადამიანი ხარ და რაღაცა მიზნების მიღწევა გინდა ცხოვრებაში, უალკოჰოლოდ ეს მიზნები მგონია რომ გაცილებით ადვილად არის მიღწევადი. რა თქმა უნდა არის ხალხი, რომელიც ალკოჰოლთან ერთად ახერხებს ამ ყველაფერს და თავის საკუთარ მეს ყველანაირი კუთხით აუმჯობესებს. უბრალოდ ალკოჰოლის გარეშე უფრო ადვილი იქნებოდა. რაღაც საწვავის ხარისხივით არის რა, რაღაც ავტომობილის მეტაფორა რომ მოვიყვანოთ,
რა საწვავს ჩაასხამ, იქნება ის ტოქსიკური თუ არა, მიანიშნებს იმაზე, რამდენად შორს წავა შენი ავტომობილი, რამდენად სწრაფად და ასე შემდეგ. ეს არის და ეს მთელი სათქმელი. სულ ბოლოს მინდა ვთქვა, რომ სანამ ამ ვიდეოს ჩავწერდი, მსგავსი სტილის ვიდეოებს გადავხედე და ხალხის მთავარი ნარატივია, რომ ამ უალკოჰოლო ცხოვრების მერე იყიდეს 3 სახლი, 4 იახტა და დაიწყეს 7 ბიზნესი. რასთანაც დიდად არ ვდაობ. ანუ იმის თქმა მინდა, რომ ალკოჰოლის ამოღება ცხოვრებიდან შეიძლება იყოს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაბიჯი ცხოვრების ტრანსფორმაციისთვის. თუმცა ზოგადად ეს გაზვიადება თანამედროვე სამყაროს სცენია. ილუზიის შექმნა, რომ ერთი რაღაცის მოწესრიგება მთელს ცხოვრებას შეცვლის. კარგი ცხოვრება სწორი გადაწყვეტილებების ჯაჭვია და ერთი რამის ძიება, ერთი შორტკატის გამოგონება სისულელია, სიზარმაცე. ალკოჰოლის არ მიღება გცვლის შინაგანად და გიტოვებს ბევრ დროსა და ენერგიას სხვა დადებითი ჩვევების ასაშენებლად.